ვისაუბრებთ ომეგა-3-ზე, ზოგჯერ თევზი კონსალტინგ ძახიან ხოლმე. რა არის, ვისთვის არის, რა დროს არის ეფექტური, რა დროს უნდა მივიღოთ, რა დროს არ უნდა მივიღოთ. ზოგადად ეს ომეგა-3 არის ცხიმოვანი ნიუტრიენტი, რო წარმოიდგინეთ ცხიმია რეალურად. რომელიც აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის. ჩვენი ორგანიზმს არ შეუძლია თვითონ დაასინთეზიროს, ან თვითონ წარმოქმნას ეს არ შეუძლია, ამიტომ ჩვენ უნდა მივიღოთ ან საკვების სახით, ან საკვებით დანამატების სახით. რატო გახდა ასეთი მნიშვნელოვანი და პოპულარული ომეგა-3? რადგან ცენტრალურ როლს თამაშობს ადამიანში ანთების შემცირებაში და ანთება გახდა თანამედროვე ადამიანის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი ქრონიკული ანთება ორგანიზმში, რატო? იმიტომ რომ თანამედროვე ადამიანი მოძრაობს ნაკლებს, ჭამს მეტს, აქვს მეტი ცხიმი, არის ჭარბიწონისკენ მიდრეკილი და იკვებება ულტრაპროცესირებული საკვებით, რომელიც შეიცავს ზეთს, სხვა ზეთებს და ეს მცენარეული ზეთების უმეტესობა შეიცავს ომეგა-6. ომეგა-6 როცა დიდი რაოდენობით ორგანიზმში ვითარდება ანთება. ამას არ ნეიტრალებს ომეგა-3. ამიტომ ის კვება რითაც ვიკვებებით, გვიბიძგებს რომ მეტად შედებოდეს ომეგა-3. მთავარი აზრი ომეგა-3-ის არის რომ გადართავს ორგანიზმს ანთებიდან არა ანთებისკენ. ეს არის ყველაზე მთავარი. ასევე ომეგა-3 არის სტრუქტურული კომპონენტი ჩვენი ნეირონების, ნეირონებში შედის ნეირონების უჯრედებში და ანიჭებს მას მეტ სტაბილურობას და ელასტიურობას. ამის ანთების დონეს ორგანიზმში, ანთების მარკერებსაც ამცირებს. განსაკუთრებით ეფექტურია იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს ჭარბიწონა, მეტაბოლური სინდრომი და სხვა ქრონიკული დაავადებები, ან ქრონიკული დაავადებების რისკები, მათ შორის გულის დაავადებები. პირველი მდგომარეობა, რომელსაც დროსაც გამოიყენება ომეგა-3, არის ჰიპერტრიგლიცერიდემია. ეს ნიშნავს, როცა ტრიგლიცერიდების დონე სისხლში არის მომატებული, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, სისხლში ცხიმების დონე როცა არის მომატებული, მათ დაწყებას იწვევს, ვიძახს აძლევს სიგნალს, რომ ნაკლები ცხიმები დაასინთეზიროს. ცხიმების დონეს, ტრიგლიცერიდების დონე სისხლში ამცირებს დაახლოებით 30%. ეს არის მნიშვნელოვანი მდგომარეობა და დაავადება, რომელიც დროსაც გამოიყენება. ომეგა-3 არის რევმატოიდული ართრიტი და სახსრების დაავადება. სახსრების დაავადებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან ანთებას ამცირებს სახსრებში დაახლოებით 20% და ეგ თითქმის უტოლდება ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდების ეფექტურობას, რადგან ისინი დაახლოებით 30%-დან ცოტა მეტით ამცირებენ და ანუ ეს არ არის პატარა მაჩვენებელი ნამდვილად. ანუ არ არის საუკეთესო, მაგრამ არ არის პატარა იმისთვის, რამდენიც უსაფრთხო არის ომეგა-3. ამიტომ ვისაც სახსრები აწუხებს ომეგა-3 მისთვის ერთ-ერთი საუკეთესოა. მეოთხე მნიშვნელოვანი მდგომარეობა, რომელიც დროსაც გამოიყენება ომეგა-3 არის დეპრესიული დარღვევები, დეპრესია თუ აქვს ადამიანს, ან ხასიათის ცვლილებები, შფოთვები და ესეთი ამცირებს ნეიროანთებას, სეროტონის და დოფამინის სიგნალების მოდიფიცირებას ახდენს და მოდულაციას და აუმჯობესებს ნერვული მემბრანების ფუნქციას, ამიტომ ამ ხრივაც მნიშვნელოვანი და ეფექტურია. დაახლოებით 15-20%-იანი ეფექტურობა აქვს სიმპტომებს ამცირებს, მაგალითად დეპრესიის სიმპტომებს დაახლოებით 20%-ით, რაც მნიშვნელოვანია ხა, როგორც ანტიდეპრესანტი ეგრე ვერ მოქმედებს ნამდვილად, მაგრამ მნიშვნელოვანი ეფექტია რეალურად ეს ადამიანისთვის. კიდევ ერთხელ მას არ აქვს ერთი კონკრეტული მოქმედება, აქვს რამდენიმე სასარგებლო მოქმედება და ამის გათვალისწინებით ძალიან სასარგებლო, ეფექტურია და თან უსაფრთხო. მეხუთე მნიშვნელოვანი არის, სადაც გამოგადგება ომეგა-3 არის მეხსიერება, როცა უქვეითდება ასაკთან ერთად ადამიანს და მეხსიერების პრობლემები ეწყება, ეგ ძალიან დიდი პრობლემაა რეალურად და ამასაც შველის დაახლოებით 10-20% ამცირებს ანელებს კოგნიტიური ფუნქციების დაქვეითებას, განსაკუთრებით ასაკონებში, ამიტომ ასაკონებისთვის მნიშვნელოვანია, ამიტომ გერიატრიის გაიდლაინებშიც არის ხოლმე და ნევროლოგიის გაიდლაინებში. ზოგადად ომეგა-3 აი ის საკვები დანამატია, რომელიც გაიდლაინებში ხშირად გვხვდება, არა როგორც შემცვლელი მაგალითად მთავარი წამლების, არამედ როგორც დაამხმარე საშუალება, მაგრამ ის დაამხმარე საშუალება, რომელსაც აქვს კარგი ეფექტი. ომეგა-3 არის კარგი ბავშვებისთვისაც, მაგალითად ტვირთი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, ნეირონების სიგნალს აუმჯობესებს, ყურადღებას, ამცირებს იმპულსურობას, მცირე, მაგრამ გაზომვადი ეფექტი აქვს და ემოციების რეგულაციისთვისაც მნიშვნელოვანია. ზოგადად ჯანმრთელ ადამიანებშიც
გამოიყენება და ეფექტურია. შეიძლება არაფერი არ გჭირდეს კონკრეტული, მაგრამ მაინც ეფექტურია, მაინც ეხმარება. განსაკუთრებით ტრიგლიცერიდების დონეს ამცირებს, ქრონიკულ ანთებას ამცირებს ორგანიზმში და ასევე გაზომვადი ეფექტი აქვს ხოლმე გულსისხლძარღვთა სისტემის დაცვის კუთხით, რადგან ასტაბილურებს ათეროსკლეროზს და ეგ ძალიან დიდი პლუსია. თუმცა ზოგადად ჯანმრთელ ადამიანებს ეს რისკი დიდი არ აქვს ხოლმე, მაგრამ მაინც ასაკთან ერთად ათეროსკლეროზის რისკი თითქმის ყველა ადამიანს აქვს უმრავლესობას. ეხლა რა არის ომეგა-3-ის წყარო? ომეგა-3-ის წყარო არის თევზი, ძირითადად და ცხიმოვანი თევზი. თითქმის ყველანაირი თევზი მოკლედ, რასაც ცხიმი აქვს ეგეთი თევზი. და ეს ომეგა-3 შეიცავს EPA და DHA-ს ორ ფორმას ომეგა-3-ისას. ომეგა-3 აქვს სამი ფორმა. ALA, EPA და DHA, ანუ სამი ფორმა აქვს. წარმოიდგინოთ სამი სხვადასხვანაირი მოლეკულა. რაც ორგანიზმის მნიშვნელოვანი რაც ატოლე უნიშნელო ფორმებზე არა საუბარი. და ამ სამი ფორმიდან ორი ყველაზე მთავარია EPA და DHA და ორივე აქვს თევზის ქონს. ამიტომ რომ ომეგა-3 ძირითადად თევზის ქონის სახით იყიდება ხოლმე, მაგრამ აუცილებლად უნდა ნახოთ რომ წარწერა ქონდეს, რომ მითითებული ქონდეს რამდენია EPA, რამდენია DHA. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თუ საკუთარ დალმას იღებთ და არ აქვს მითითებული, ესე იგი უხარისხოა. როგორც მინიმუმ. თევზს რაც შეეხება, რეკომენდირებული გაიდლაინებით არის, რომ კვირაში ორჯერ მიიღოთ თევზი, დაახლოებით ერთ მიღებაზე 100 გრამიდან 250 გრამამდე და საშუალოდ. და მიიჩნევა, რომ ეგ არის საკმარისი დოზა იმისთვის, რომ მთელი კვირის განმავლობაში გქონდეთ ომეგა-3 საკმარისი რაოდენობა, თუ კონკრეტული დაავადება არ გაქვთ, უბრალოდ საბაზისო დოზა ომეგა-3-ის რაც გჭირდებათ. ზოგიერთი მცენარე შეიცავს ომეგა-3-ს, მაგალითად ჩია, სელი, თხილეულობა, სოიო, კანოლას ზეთი და ეს ზეითუნი და ეს. ანუ სხვა ზეთები შეიცავენ ომეგა-3. თუმცა ეს ომეგა-3 არ არის ეფექტური ფორმა, იმიტომ რომ წარმოდგენილია ძირითადად ALA-ით, რომელიც არის აქტიური, მისი 95% იკარგება და 5-10% გარდაიქმნება მარტო DHA-ით ან EPA-ით. ანუ აქტიურ ფორმად, რომელსაც ორგანიზმისთვის სიკეთის მოტანა შეუძლია, წარმოიქმნება მარტო 5-10%. ძალიან ცოტა. ამიტომ თუ მცენარეულ კვებაზე ხარ, უნდა გაითვალისწინო, რომ ომეგა-3-ის დეფიციტი გექნება თითქმის ყოველთვის. ომეგა-3 არ მოქმედებს დრამატულად ჩქარა, ანუ ადამიანს არ უნდა ქონდეს წარმოდგენა, რომ ახლა ომეგა-3-ს მიიღებს და ხვალ სიმპტომები გაუმჯობესდება. მისთვის მინიმალური ეფექტური ხანგრძლივობა მიიღების არის დაახლოებით 8 კვირა, ანუ 8 კვირა მაინც უნდა რომ ორგანიზმზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს, რადგან მოქმედებს ნელ-ნელა, პატარა ცხიმის მოლეკულებია, რომელსაც სხვადასხვა ფუნქციები აქვს. მაგალითად, EPA ფორმა მოქმედებს როგორც ანთების საწინააღმდეგო, ახდენს ანთების მოდულაციას, ტრიგლიცერიდების სინთეზს ამცირებს და მარტივად რომ ვთქვათ, მოკლედ ანთებას უშლის ხელს. ეს რაღაცას აკეთებს დაახლოებით, რომ ომეგა ეს ცხიმი შედის მემბრანის შემადგენლობაში, ანუ უჯრედების შემადგენლობაში და ამ უჯრედების ცხიმისგან შემდეგ წარმოიქმნება მოლეკულები, რომელიც იწვევს ანთებას. და ორი ვარიანტი აქვს ორგანიზმს. ან ომეგა-6-ისგან უნდა წარმოქმნას ეს პატარა მოლეკულები, რომელიც გამოიწვევს ანთებას, ან ომეგა-3-ისგან. და ასე არის, თუ ომეგა-3 გაქვს, ომეგა-3 ჩაინაცვლება და ომეგა-6-ის ნაცვლად ომეგა-3 დაიშლება, მოკლედ ომეგა-3-ს გამოიყენებს ორგანიზმი და ის არ წარმოქმნის ანთებას. და ომეგა-6 თუ გამოიყენებს ორგანიზმი, ის წარმოქმნის ანთებას. ანუ მოკლედ ცუდ ტიპს ჩაინაცვლება რა და განდევნის ორგანიზმიდან ცუდ ვიღაცას, რომელიც ანთებას იწვევს ორგანიზმში. აი დაახლოებით ესე მოქმედებს. სხვა მოქმედების მექანიზმებიც აქვს, მაგალითად ღვიძლში ტრიგლიცერიდების დონეს ამცირებს, ნეიროპლასტიურობას აუმჯობესებს ტვინისას და ტვინის უჯრედების შემადგენლობაში შედის, განსაკუთრებით რეტინის შემადგენლობაში შედის, მაგალითად DHA, განსაკუთრებით DHA-ზე საუბარი ამ შემთხვევაში. ანუ DHA უფრო არქიტექტურული ნაწილია მოკლედ უჯრედების და ნეირონების
და EPA უფრო არის როგორც ანთების საწინააღმდეგო მოლეკულა და ALA არის როგორც უმი მატერიალი, ნედლი მატერიალი, რომელთგან მხოლოდ ძალიან მცირე პროცენტს გამოიყენებს ორგანიზმი, ამიტომ რომ ცხიმებით მიიღებული ომეგა-3 არ გაიშვას. რეალურად უნდა მიიღო თევზისგან, ან უნდა მიიღო დასალევად. ამიტომ რომ საკვებ დანამატ ომეგა-3-ს მნიშვნელობა აქვს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი და თუ ადამიანი მიიღებს საკვებ დანამატს, ჯობია რომ რა თქმა უნდა იყოს ხარისხიანი, თევზის სუნი არ უნდა ქონდეს ძლიერი, არ უნდა იყოს ოქსიდირებული, ანუ დამწვარი არ უნდა იყოს ეს თევზის ქონი და რამდენია იდეალური რომ მიიღოს ადამიანმა ომეგა-3 როგორც საკვები დანამატი 1000 მილიგრამი არის დღის განმავლობაში რომ მიიღოს რეკომენდირებული 300 და უნდა იყოს კომბინირებული EPA და DHA უნდა ეწეროს რა EPA და DHA-ის კომბინაცია უნდა იყოს და ჯამში მოკლედ 300 მილიგრამს უნდა ცდებოდეს EPA და DHA თორე არ იქნება ეფექტური ნაკლებად ეფექტური იქნება 1000 მილიგრამი ჯამური არის ეფექტური დოზა მოკლედ ზოგადი ადამიანს უნდა რომ აი ადამიანები რო იღებენ ომეგა-3-ს რო აი კარგია და იმიტომ ვიღებ ხო აი ამისთვის არის 1000 მილიგრამი თუ მაგალითად ტრიგლიცერიდებისთვის იღებ ან სახსრების ტკივილისთვის 2000 მილიგრამი და მეტი დღის განმავლობაში ანუ 2 გრამი და მეტი შეიძლება 4 გრამამდეც თუმცა ნუ თუ ძალიან მაღალი დოზებით იღებ განსაკუთრებით 2 გრამზე მეტს მაშინ კონტროლი ჭირდება სამედიცინო კონტროლი ხასიათისთვისაც თუ ან დეპრესიისთვისაც თუ უნდა ადამიანს 1 გრამიდან 2 გრამამდე არის და საუკეთესო მიღების დრო ომეგა-3-ის არის კვებასთან ერთად იმიტომ რომ თვითონ ომეგა-3 არის ცხიმში ხსნადი და ცხიმში ხსნადი რომ არის ამიტომ უკეთესად შეიწოვება დაახლოებით 50% შეიძლება 50 ზოგჯერ არა 30-დან 50%-მდე უკეთესად შეიწოვება თუ კი ცხიმიან საკვებთან ერთად მიიღებთ. ამიტომ საკვებთან ერთად უნდა მიიღოთ, ანუ მშიერზე კი უნდა მიიღოთ საკვებთან ერთად. მშიერზე და დაწოლის წინ შეიძლება გულწმარვა გამოიწვიოს, ამიტომ სასურველი არ არის, ამიტომ ომეგა-3 ჯობია რომ მიიღოთ საკვებთან ერთად. ომეგა ყურადღება უნდა მიაქციოთ, რა თქმა უნდა, ხარისხს, როცა საკვებ დანამატს იყიდით ომეგა-3-ისას, არ უნდა იყოს დაბალი ხარისხის, უნდა ეწეროს EPA და DHA-ის შემადგენლობა, რა კონცენტრაციით არის, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და თევზის სუნი არ უნდა ქონდეს მნიშვნელოვნად, ეგეც მნიშვნელოვანია. 8 კვირის განმავლობაში მაინც უნდა მიიღონ, თუ გინდა რამე ეფექტი რეალური. ისე 6 თვეა მინიმალური მიღების დრო, ოპტიმალური მიღების დრო. აი კარგი მიღების დრო არის 6 თვე. შეიძლება წლებითაც, ან წლებითაც უსაფრთხოდ მიიჩნევა. აქ არის ხოლმე კიდე რისკი, რომ სისხლდენის რისკი ხო არ იწვევს და რაღაცა ჩვეულებრივ ხალხში და 1000 მილიგრამი არ იწვევს სისხლდენას. ადამიანები, რომლებიც არიან ძლიერ ანტიკოაგულანტები და სისხლის გამოთხიერებლებზე, ან ასპირინზე, კარდიომაგნიზზე, ესე კლოპიდოგრელზე ამებზე რო არიან, უმეტესად მაინც შეიძლება 1000 მილიგრამით უმეტესად თუ სისხლდენის განსაკუთრებული რისკი არ აქვს, მაგრამ თუ იღებ ძლიერ სისხლის გამოთხიერებას, მაშინ 1000 მილიგრამზე მეტს თუ იღებ, ყურადღება საჭირო. და 1000 მილიგრამამდე როგორც წესი სისხლდენის რისკს არ ზრდის, მაშინაც კი, როცა სისხლის გამოთხიერებლებს იღებს ადამიანი. თუმცა, რა თქმა უნდა, არის საკამათო, იმიტომ რომ თუ ადამიანს ისტორიაში აქვს სისხლდენა კუჭის წყლული ან სისხლდენის წყლული კუჭიდან, ამ შემთხვევაში დაფიქრება არის საჭირო. თუ სისხლის გამოთხიერებლებსაც იღებს ადამიანი პარალელურად, არის დაფიქრება საჭირო. მაგრამ თუ არა, მაშინ როგორც წესი პრობლემა არა და მაშინაც კი თუ სისხლის გამოთხიერებლებს იღებს 1000 მილიგრამი როგორც წესი პრობლემა არ არის. ერთმა დამიწერა რომ ვარფარინთან დაკავშირებით ეგ ვარფარინს თუ ვიღებ შეიძლება თუ არა ის მიღება ომეგა-3-ისო და ხო ვარფარინიც არის სისხლის გამოთხიერებელი მოკლედ და უმეტესად შეიძლება ნუ ANR-ს ზომავენ ხოლმე და მაგის მიხედვით თუ აი თერაპიულ ზედა ზღვარს ზევითარი მაშინ არ არის რეკომენდირებული და თუ კი თერაპიულ ზღვართან ახლოს არის მოკლედ და ნორმაშია, მაშინ შესაძლებელია მისი მიღება. ამიტომ ესეთ დროს მოკლედ ANR-ი უნდა გაიკონტროლოთ. ეგ არის აზრი, რის თქმაც მინდა, იმიტომ რომ ბრმად არ უნდა მიიღოთ, თუმცა დაბალი დოზით როგორც წესი საშიში არ არის ხოლმე.
ხო, აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ანუ გინდათ არხის მხარდაჭერა შეგიძლიათ დონაციები გააკეთოთ ამისთვის აღწერაში მაქვს მითითებული ანგარიშის ნომრები ან ვინაიდან ეს საქმე რეალურად მართლა ძალიან დიდ დროს და ძალისხმევას მოითხოვს და ამიტომ მით უმეტეს ყველაფერს ვაკეთებ სახალხოდ უფასოდ და უპირობოდ შესაბამისად ანუ ძალიან დიდ დროს და ენერგიას ვხარჯავ და ნუ ვისაც სურვილი და შესაძლებლობა აქვს ამ ადამიანებისთვის შეგიძლიათ რომ დონაციები გააკეთოთ მადლობელი ვარ ვინც აკეთებთ ხოლმე და ძალიან მიხარია უბრალოდ ანუ სახელგვარებს არ ვასახელებ და არ მიმაჩნია სწორად იმიტომ რომ მე თვითონ მგონია რომ მაგისთვის არ აკეთებს რომ სახელი და გვარები დავასახელო აქ ამიტომ მადლობას გიხდით და რაც შეეხება თუ კი მაგალითად შეიძლება არ ქონდეს ადამიანს საშუალება და მხარდაჭერის გამოხატვა უნდოდეს არხისთვის ამისთვის უბრალოდ დალაიქეთ გააშიარეთ და კომენტარით ეგეც საკმარისია მადლობა რომ მისმენთ და მადლობა რომ გაინტერესებთ